დედაქალაქში მიმდინარე მოვლენებზე შეფასებებს სხვადასხვა პოლიტიკური პარტია აკეთებს. ოპოზიციაში განმარტავენ, რომ პასუხისმგებლობა პრემიერ-მინისტრმა და მათ შორის ბიძინა ივანიშვილმაც უნდა აიღოს. აჭარის მთავრობის თავმჯდომარე კი ფიქრობს, რომ ირაკლი ღარიბაშვილის გადადგომის ლეგიტიმური საფუძველი არ არსებობს. უფრო მეტი ვნახოთ ნინია მესხიძის სიუჟეტში. პასუხისმგებლობა იმაზე, რაც დედაქალაქში ხდება, სულად ბიძინა ივანიშვილს ეკისრება. ასე აფასებენ მიმდინარე მოვლენებს ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში. გიორგი კირთაძის განმარტებით, ოლიგარქის სახედ მოვლენილი პრემიერ-მინისტრის დღევანდელმა განცხადებებმა საქართველოს ხელისუფლების არაადეკვატურობის პიკი აჩვენა. ოპოზიციონერი დეპუტატის თქმით, ერთადერთი გამოსავალი ქართული ოცნების წასვლაა. თუ ამ დღეს სექსუალურ უმცირესობებს, რაც რელიგიურ უმცირესობებს დაძდებდნენ და ამბობდნენ, რომ ცემა და მათი მკვლელობაც კი შესაძლებელია, თუ პოლიტიკურ ოპონენტებს ცემა და მკვლელობაც კი შესაძლებელია, ეხლა ხო ჟურნალისტებზე გადმოვიდნენ და ჟურნალისტების ცემა და მკვლელობაც თურმე შესაძლებელია და დღევანდელი მისი განცხადება ხო ამას ხატყობს. ხო რა არის შემდეგი? მელოტებს აღარა აქვს ამ ქვეყანაში ყოფნის უფლება, ან არ ვიცი რა არის. ხო ყველანი კარგად ხვდებით, რომ ყოველი დღე საქართველოში არის წინა დღეზე ბევრად უარესი. ეს უნდა დამთავრდეს და აუცილებლად დასრულდება. თითქმის იდენტური მოსაზრებები აქვთ ევროპულ საქართველოში. თემურ კახეძის შეფასებით, მიმდინარე პროცესებზე მთავარი მოპასუხე ხელისუფლება. მართველი გუნდის ოპონენტი ირაკლი ღარიბაშვილის გადადგომის გარდა რიგგარეშე არჩევნების ჩატარების აუცილებლობაზეც საუბრობს. ის, რომ რაც ხდება დღეს ქვეყანაში, არის პირველ რიგში იმის მანიშნებელი, რომ ხდება ქვეყანაში დაპირისპირების მცდელობა, იმიტომ რომ ნაწილი საზოგადოებასა ფიქრობს ისე, ნაწილი ფიქრობს ასე. აქედან გამომდინარე, ხელისუფლება ვალდებული ამ დროს მიიღოს გადაწყვეტილება და გადადგას ის ნაბიჯები, რაც გამოიყვანს ქვეყანას აი ამ ჩიხიდან და აქედან გამომდინარე ყველაზე კარგი გამოსავალი არის, რა თქმა უნდა, უნდა გადადგეს და არა მარტო გადადგეს, არამედ დანიშნოს რიგგარეშე არჩევნები და იქ გადაწყდება უკვე ვის უჭერს და ვის არ უჭერს საზოგადოება მხარს. პარტიაში ლელო საქართველოსთვის ამბობენ, რომ ირაკლი ღარიბაშვილი თავისივე ქმედებებით დამარცხდა და მას თანამდებობის დატოვება ყველაფრის ფასად მოუწევს. ირაკლი კუპრაძის თქმით, პრემიერ-მინისტრი საქართველოს საერთაშორისო იმიჯი დააზიანა. ირაკლი ღარიბაშვილს აუცილებლად მოუწევს თანამდებობის დატოვება ყველაფრის ფასად. ის დამარცხდა უკვე საკუთარ გუნდშივე, დამარცხდა ქართული საზოგადოების თვალში და ჩვენ გავაგრძელებთ ნებისმიერი ტიპის ზეწოლა საერთაშორისო ასპარეზიდან დაწყებული ადგილზე აქციებით, მანიფესტაციებით და საპარლამენტო წინააღმდეგობით, რომ მას მოუწიოს პოზიციების დათმობა. ქართული ოცნება ვერ იქნება გამარჯვებული ძალა ჩვენს ქვეყანაში. პარტიაში გირჩი მეტი თავისუფლებისთვის მიაჩნიათ, რომ პრემიერ-მინისტრმა დღევანდელი განცხადებებით 5 ივლისის ძალადობის ორგანიზატორობა აღიარა. თემურ გორგაძის თქმით, მიმდინარე მოვლენები რუსეთის ინტერესებში ერთადერთი გამოსავალი კი ხელისუფლების შეცვლაა. რას დღეს ჩვენ ღარიბაშვილის განცხადება ვნახეთ, დამჩა მხოლოდ ერთადერთი შთაბეჭდილება, რომ ქართველს ან შეგვჩა ძალა, რომ გამოვიდეთ რუსეთის გუბერნაობიდან, ან უბრალოდ ჩვეულებრივ დავრჩებით რუსეთის გუბერნია. პასუხისმგებლობა ვინ უნდა აიღოს, ამაზე საუბარი ზედმეტი არის, იმიტომ რომ პასუხისმგებლობა ვინც უნდა აიღოს, ის არიღებს პასუხისმგებლობას და ჩვეულებრივად დაგვცინის. ერთადერთი გამოსავალი გვაქვს, რომ უბრალოდ ერმა ავდგეთ და ეს ნაძირლები გამოვათრიოთ საკუთარის კამებიდან. ვინ არის პასუხისმგებელი განვითარებულ მოვლენებზე, ვკითხეთ აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს, რომელმაც კითხვა უპასუხოდ დატოვა. თორნიკე რიშვაძე მხოლოდ ის კითხა, რომ მიმდინარე მოვლენებს დესტრუქციული ძალები სათავისოდ იყენებენ. მისივე განმარტებით, მთავრობის შეცვლისა და პრემიერის გადადგომის ლეგიტიმური საფუძველი არ არსებობს. დესტრუქციული ძალების სურვილებს, რომ ყველა ჯერზე, როცა სხვადასხვა მიზეზით ტრაგედია ხდება ქვეყანაში, გადადგეს პრემიერი ან შეიცვალოს მთავრობა, უნებრივია, ამის ლეგიტიმური საფუძველი არ არსებობს და ასევე თქვენ ხედავთ ძალიან დიდ სურვილს და მოლოდინს, რომ დიდი ტრაგედია გადააქციონ დიდი რევანშის შესაძლებლობად, რაც ესე ვერ მოხდება და ვერ განხორციელდება, ამიტომ ჩვენ სრულად მუშაობთ იმ გამოწვევებზე, რომელიც ამ ქვეყანას აქვს და ბუნებრივია პრემიერს ხელმძღვანელობთ ყველა ამ გამოწვევას ღირსეულად დავართმევთ თავს. მადლობა. რატომ არ იღებს პასუხისმგებლობას მართველი გუნდი? მაცნეს კამერებს დღეს აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატები დაემალნენ. გაურკვეველი მიზეზით მათ მოვლენების შეფასება არ ისურვეს. მომხდარის შეფასებებისგან თავი შეიკავეს პარტიაში საქართველოსთვის. ექს-პრემიერის გუნდმა კომენტარის გაკეთებაზე უარი განაცხადა.